Me ora Ioani Arabulios Daurit Lis, profesitis musikos. Iseu swims, iseu tos, iseu seu da mi aks dros. Chuen knobas, aritos, mi guato asad gashos. Mi shen ritzumi, am sim gerao. No one man got cry. Ეკვასთან ისე არაფერი არ მაკავშირებს დიდი. რაღაცოდაოდ მიყვარს ას თანახაობა, რომელზეც მეჩვენებდა. მაგრამ მეც მინდა რომ ეს ყველაფერი ჩემთვის გამოცხადდა და შეგვიძლია სიამოვნება რაღაც ეკვისოს განსტენ მოცკოვები. როდესაც განახარ კი ერთ ესე კიდე იყო ეს უფრო ცუდი. გამიმართლა, რადგან იონი არაბული დამიყენეს მეცხრე და ძალიან კმაყოფილი ვარ, ვიზუალურადაც მოვხდით ერთმანეთს. შევეწყვე, წული შედგა. გამოსდის ცეკვა, რა სტავარია იხდეს? აუ, ცაცია ვარ, რა შეიძლება, რა ისე ვიცეკ ეს. ი ე სენამერო ფუტა ესი და გორდისი. ცეკვაში მთავარი არის საერთო გომი და ცოტა ის უჭირს ეს. საკმაოდ მაღალია და ამაზე გვაქვს ცოტა პრობლემები. 1 3 ეს ცოტა ჩემ დროს არ დაგი. არა, ახლა დაგი. და დიდი მედი მოგ თუ დიდ შემოვნებას მივიღებ. და ნახოთ რა გამოვა. 1 2 3 4 5 6 7 1 2 3